მთავარი პროკურატურის შენობასთან შეკრებებმა რამდენიმე ათეულმა ჟურნალისტმა დღეს ეგრეთ წოდებული თეფშების აქციით ტელეკომპანიამ მაესტროს სოლიდარობა გამოუცხადა. აქციის მონაწილეების განცხადებით, მაესტროსთან დაკავშირებით განხორციელებული ქმედებები თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის მცდელობას წარმოადგენს და თუ ეს გაგრძელდა, სხვა მედია საშუალებებსაც იგივე დაემუქრება. დღესვე მედია გაერთიანება სოლიდარობა მედიის თავისუფლებისათვის საგანგებო განცხადება გაავრცელა. მადრესაში მედია გაერთიანების წარმომადგენელი საინფორმაციო პორტალის ფორჯის დამფუძნებელი გია იაკობაშვილი. საღამოშიდობის ამალობა მოსკოვისთვის, ესე იდექით თავ პროკურატურასთან და დაიშალეთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე 25 წელი ასე ვდგევართ ხან მთავრობასთან, ხან თავ პროკურატურასთან, ხან პარლამენტთან და არ ვიცი სხვა სახელმწიფო უწყებებთან. ეს დაიწყო 97 წელში და იმის მერე ჩვენ ვდგავართ ადგილზე ხანსად, მაგრამ ქვეყანა წინ არ მიიწევს, ამიტომ ვფიქრობ, რომ რაღაც გადამწყვეტ ზომებს უნდა მიმართოს, როგორც საზოგადოებამ, ასევე საერთაშორისო საზოგადოებებს. ეს ისი მედიას შეუძლია მიმართოს რაღაც ზომებს. მე ბევრი მიფიქრია ამაზე, რა შეგვიძლია ჩვენ დაუპირისპირო და რამდენიმე სცენარი მაქვს ისეთი თავში მაგრამ ხარ დავიწყებ. ეხლა რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ არ ვილაპარაკებთ, იმედია იქნება მეტი კრეატივი, მე სულ ამაზე ვსაუბრობ. უკვე შევეკრიბეთ ვარ ბევრი ორგანიზაცია ამ გაერთიანებაში სულანი ჩვენ წამბძანეთ რომ რამდენიმე ათეული ჟურნალისტი ალბათ ჩობიან წერე შესწორება შევიტანო რამდენიმე ათეული მედია საშუალების წარმომადგენელი იყო. თავისთავად თავისთავად ხადია. ერთითოვლი ადამიანი იქ წარმოადგენს არაერთ ადამიანს, არამედ რამდენიმეს. კი, თავისთავად. გონებრივია, ხო თუ გავიხსენებ, მაგრამ 27 მაისის აქციას ასე იყო 100,000 კაცი, მე არ ვიფიქრო იქ ხო დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი მინიმუმ, იმიტომ რომ წარმოადგენდა. აქედან გამომდინარე ის ადამიანები, ვინც დღეს იყვნენ პროკურატურასთან, კი ერთი არცა ვაკეთებთ განცხადებას, მაგრამ კამერის იქით და განცხადების იქით ჩვენ რას ფიქრობთ, რას საუბრობთ ამ დღეებში ალბათ უფრო აქტიურად მოხდება ჩვენი შეკრება. იმდენად რამდენთაც ეს პროცესები როგორც ჩანს ხელისუფლების მხრიდან შეუცვლელად ხასიათს ატარებს და თუ დაიწყეს დაუშვათ მეცხრე არხი, შემდეგ პროვოკაციები ინფოს ხრის ჟურნალისტების მიმართ, შემდეგ ეს სატელიტური ანტენები მაესტროს შემთხვევაში კიდე მანამდე იყო პრესაჯის ისტორია, რომელიც ყოველს ძალიან კარგად გახსოვთ და ასე შემდეგ. კი, მაგრამ რა გამოდის იცით? გამოდის, რომ პრესა ამ შემთხვევაში აღმოჩნდა იმ ანდაზის ძაღლის როლში, რომელიც წევს ქარავანი მიდის, ხო დღეს იყო ჩვენი გადამღები ჯგუფი, არა მარტო ჩვენი გადამღები ჯგუფი ლილოს ბაზრობაზე, სადაც ნუ ანტენა არ იყიდება ქვეყანაში, ესე რომ ვთქვა პრაქტიკულად. ნუ მე ან ერთ ხელში მხოლოდ ერთი ცალი ესე ამბობს. ანუ ტალონების სისტემა რო იყო კომუნისტები 200 გრამ ყარაქს უგვაძლებდნენ, ხა ანტენებზე შეზღუდა. ზუსტად ანალოგიური სიტუაცია, პრინციპში მე დღეს კომენტარი როც გავაკეთე, სწორედ კომუნისტების პერიოდი გავიხსენე. როდესაც 70-იანი წლების ბოლოს და 80-იანების დასაწყისში ამხელა მონსტრ სახელმწიფოს მართავდა დაახლოებით 15 მოხუცებული და სადამდეზე მივიდა საბჭოთა კავშირი, დაიშალა ძალიან კარგი რომ დაიშალა, მაგრამ მე სულაც არ მინდა რომ ეს ნაადრევად დაბერებული ბიჭები, რომლებიც დღეს არიან მთავრობაში, გახდნენ მიზეზი იმისა, რომ ჩემი სამშობლო დაიშალოს ნაკუწნაკოს, თუმცა ამის საშიშროება ნამდვილად არის. რასაც ისინი აკეთებენ, კიდე ერთხელ მინდა გავემეორო, ეს არ არის უბრალოდ მედიის წინააღმდეგ მიმართული. საარჩევნო წელს, როდესაც მედიას ასე ექცევე, შენ ფაქტობრივად უარს ამბობ თავისუფალი არჩევანის გაკეთებაზე, რომელიც აი ნამდვილად წურია საზოგადოებას რო გააკეთოს და ხა არაინფორმირებული არჩევანი არის, არაკვალიფიციური არჩევანი, არაადეკვატური არჩევანი, რომელიც ქვეყანას არის სამოქალაქო დაპირისპირამდე ბამდე თუ არა შეიძლება რაღაც ძალიან უარყოფით პროცესებამდე მიიყვანოს. კი, როგორ შეიცვალა ახლა ვითარება ხო ამ ხელისუფლებას, მართლ პარტიას, მის წარმომადგენლებს? თუნდაც მიხეილ სააკაშვილს ძალიან უყვარდა პრესა სულ რაღაც 10 წლის წინ. და უცებ ესე შეიცვალა ყველა. თუ მაშინაც ესე იყო. მაშინ შეიძლება მას პრესა უბრალოდ ხჭირდება და გიყარს, ეს აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის, ხო დამეთანხმები თამაში. მაშინ ეს მედიასთან თამაშობდა, მაშინ მან მედია გამოიყენა ამისი ნიშნები ჩანდა მის ყოველ ქცევაში, როცა ადამიანებთან, რომელიც შენ გარშემო არიან, გაქ რაღაც გარკვეული სახის ურთიერთობა, რომელიც პრინციპში თავიდანვე ეტყობოდა, რომ ნორმალურ ოჯახში არისო ეს ადამიანი გაზრდილი, რა თქმა უნდა, იგივე ურთიერთობა შეიძლება ჩამოუყალიბდეს საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებთან. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს მედიაზე. მათი მოსვლა ხელისუფლებაში ზუსტად დაემთხვა იმას, რომ დაიწყო ტელეკომპანიების დახურები, დაიწყო ток-შოუების დახურები, დაიწყო ჟურნალისტების თითის დაქნევა. აი ეხლა მივედით იქამდე ზუსტად რა პრინციპში, ეხლა რო ვთქვათ დაუშვათ ტელეკომპანია, ამ შემთხვევაში ავიღოთ ტელევიზია,
იქნება სამყაროს ვიღაცის ბიზნეს პროექტი იყოს და ამ შემთხვევაში ბიზნესმენს უკან დასახევი გზა აღარ რჩება, მაგრამ მეორე მხრივ ტელევიზია და ზოგადად მედია საშუალება შედგება ცალკეული ჟურნალისტებისგან, რომლებმაც აუცილებლად უნდა გააცნობიო, რომ მაშინაც იყო ეს აუცილებელი და დღეს განსაკუთრებით აუცილებელია, რომ ისინი წარმოადგენენ იმ პროფესიას და წარმოადგენენ იმ საქმიანობას, რომელიც ხანდახან შეიძლება გადამწყვეტი იყოს ხოლმე იმ ქვეყნის ცხოვრებაში. რამდენად ვართ დამნაშავეები იმაში, რაც ხდება თვითონ ჩვენ? აბსოლუტურად. ისე გამოდის, რომ თქვა, ჩვენთან სტუდიაში შეიძლება განვიხილოთ ხოლმე პრესის პრობლემებს, ეს ერთ-ერთი ჩვენი თემაა და გამოდის, რომ რაღაც ჩვენ მოგვიმოდეს ესე წუწუნებთ, შეიძლება ეს თქვა გამოვიყენოთ, რომ აი ესეც უნდა გვეპყრობიან, იფსემენ იქ ისა, მაგრამ ჩვენი დანაშაულზე არასდროს არ საუბრობთ ხოლმე თვითონ ჟურნალისტებთან. ამის განზოგადოება უნდა საერთოდ ქვეყანაში, მე ესე მგონია ყოველთვის, აი მე რასაც უყურებ ბოლო 25 წლის პოლიტიკურ პროცესებს, ქართული საზოგადოება მუდმივად ცდილობს, რომ სადღაც ეძებოს დამნაშავე, სადღაც ეძებოს პრობლემა და მე ჯერ არ დამინახავს ცდილობა, აი თუნდაც ეს იყოს სუფრაზე, თუნდაც ეს იყოს უბრალოდ სამეგობროში, რომ აი ჩვენ რა დავაშავეთ, ჩვენ რა დავაკელით, ან ჩვენ რა გადავამეტეთ ამ შემთხვევაში. ჩვენ ყველაფერი დავაკელით, მე მგონი ჩვენ ყველაფერი გადავამეტეთ და აი ეხლა რო იწყება საუბარი მედია სოლიდარობაზე, სწორედ ეს დავაკელეთ ჩვენ ერთმანეთს და მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს საშიშროება ყველა ჟურნალისტისთვის გახდება ძალიან ძალიან პირადი პრობლემა და ამის შემდეგ მე იმედი მაქვს, რომ ვერც ეს ხელისუფლება და ვერც სხვა ხელისუფლება, რომელიც ამ ქვეყანაში იქნება, გაფიქრებასაც ვერ გაბედავს იმის შესახებ, რომ მედიას მოუწყოს ისეთი ტერორი, როგორი ტერორის დღეს არის. მაგრამ მე ეს რაღაცას მინდა გავუსვა ხაზი. ჩემ პროფესიაში არის კიდე ერთი პრობლემა. ეს არის პირადი პასუხისგებლობა. როცა შენ არავინ არაფერს გავალდებულებს, როცა შენ არავინ არაფერს გავალებს, უბრალოდ შენ უნდა იყო პათეტიკაში ჩამომართული, შენ უნდა იყო ჯარისკაცი, ამ შემთხვევაში შენი საზოგადოების წარმომადგენელი, შენი ქვეყნის წარმომადგენელი და არ უნდა იყო ბავშვი სუბიექტი, რომელიც იმათუ ამ მედია საშუალებაში მხოლოდ ხელფასს იღებს და უკეთესი შემოთავაზების შემთხვევაში შეუძლია დაუშვათ ერთი ბანაკიდან მეორე ბანაკში გადახდეს. ესეთი შემთხვევები ძალიან ხშირია. მე მინახავს ობიექტივიდან IT-ში გადასული ჟურნალისტი წარმოედგინეთ რა მარაზმია, თუმცა იგივე ვარიანტი არსებობს, როცა იგივე თუნდაც რუსთავიორი 2003 წლის შემოდგომაზე ერთ ფასეულობებს აღიარებდა და 2004 წლის შემოდგომაზე აბსოლუტურად სხვა იყო. ამ შემთხვევაში საუბარია იმ ჟურნალისტებზე, რომლებიც იყვნენ მაშინაც და რომლებიც არიან დღესაც. რაღაცნაირად არსებობს ეს ქარტია, არსებობს ეთიკის ნორმები, არსებობს რაღაცა. თითქოს ეს ყველაფერი არ მუშაობს. ესეც რაღაც დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, შეიძლება. არა გვიმუშავებია ჩვენ. მე არავარ ამ ეთიკის ქარტის ხელმომწერი. ეთიკის ქარტია შემუშავების პროცესში იყო, როდესაც მე ვთქვი, რომ ამას ხელს არ მომაწერდი არავის არ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ ამის შექმნაზე გამოყოფილი იყო გრანტი, ჩამოდიოდნენ ექსპერტები, იხარჯებოდა ფული, მოძრაობდნენ რეგიონებში, სადღაც 60000 ევროზე მეტი დაიხარჯა. მე მაშინ ამ ქარტის ინიციატორებს ვთხარი, რომ ამ 12 პუნქტის შემუშავება სჭირდება 3 ადამიანი და 3 ბოთლი ლუდი, ჩამეჯდება ვერის პარკში და უბრალოდ საკუთარ პრობლემებზე ჩაფიქრება. თუმცა რა შეეხება ეხლა ეთიკას, რა თქმა უნდა, ეხლა ჟურნალისტად ჭირდება ეთიკა და ლოკომოტივის მემანქანესაც ჭირდება და ფეხბურთის მსვლელ აბსოლუტურად ყველაფერი. მე მაინც ფიქრობ ამ შემთხვევაში, როგორც უცხოეთში არის აპრობირებული ყველა მედია საშუალებას უნდა ქონდეს შიდა ეთიკის კოდექსი, სადაც ერთმანეთს უსმენენ და არა დაუშვათ ის, რაც დღეს მივიღეთ, რომ რაღაც ადმინისტრაციული ორგანო შექმნეს, რაღაც დამსჯელი ორგანო, რომელიც ვერ იმუშავებს და იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ეხლა ავიღოთ და ყველანი ხო ერთმანეთის მეგობრები და ნაცნობები ვართ და ესეთი ურთიერთობა და საყედურის თქმა, ესე არ ხდება რა, რომ ვიღაცა მიჩილოს, მე ხო დავინახე, რომ შენ შეცდი, გაგიყვან გვერდზე და აი ლაპარაკეთ მეგობრულად, დამეთანხმები, დამეთანხმები, არ დამეთანხმები და ნუ მაშინ ეს უკვე შენი სხვა პრობლემაა. დღევანდელ პრობლემებს დავუნებოთ ხამ თეორიებს თავი. დღეს მოდი გადაჭრით შეიძლება ითქვას, რომ ქართულ მედიას აქვს სერიოზული პრობლემა ხელისუფლების მხრიდან, თუ ეს ჩვენი ახირებაა და რაღაც გარკვეული ჯგუფი ფიქრობს? ბევრნაირი პრობლემა აქვს. ჩვენი პრობლემები ძალიან ძალიან ბევრი მხრიდან მოდის, რა თქმა უნდა. ხელისუფლების მომენტი არ არის მეორე პლანზე გადასაწევი, შეიძლება თქოს, რომ პირველხარისხოვანი პრობლემაც არა, თუმცა ისევ დავიწყებ, რომ არაპროფესიონალიზმი არის პირველ რიგში ქართული მედიის პრობლემა. ის ადამიანები, რომლებიც ამთავრებენ უმალეს სასწავლებლებს, ვერ არიან იმ დონის, შემდეგ გიხდება მათი თავიდან
დაუშვათ დაკვალიანება, მაგრამ ნუ მოდიან ისინი ელოდებიან რაღაც, არ ვიცი, ალბათ სიზმარში ნახულობდნენ, უცნებობდნენ, მაინც დღემდე იცხება, რომ ჩვენი პროფესია არის პრესტიჟული. მოდიან, ის აღარ ხვდებათ, ვისაც რაღაცა დახვდება და რაღაც შანსი გააჩნია, ის ტიპო შემდეგ პრესამსახურში გადავიდეს, რომელიც კომპანიაში და ამასობაში ნუ ხელისუფლება პირველ რიგში ჩვენი არაპროფესიონალიზმის სარგებლოს, მე ეს მინდა აღნიშნო, ანუ ერთი არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის სოლიდარობის დეფიციტი და მესამე თვითონ არის ის ხელისუფლება, ის ადამიანები, რომლებიც მართავენ დღეს ქვეყანას და რომელთა ინტერესში არანაირად არ არის, რომ მედიაში იყოს პროფესიონალიზმი და მედიაში იყოს სოლიდარობა. რა იქნება შემდეგი ნაბიჯები აი სოლიდარობის თვალსაჩინო? მე გულწრფელად გეტყვი, რა მჯერა, რომ დღევანდელი აქციის შემდეგ ხვალდილით რაღაცა რადიკალურად შეიცვლება, თეფშებს დააბრუნებენ და პირიქით წავლენ და თავის ხელი დაამონტაჟებენ. მე მეცაც გეტყვით, მე არ მჯერა, რომ ზიგ შეიცვლება, არ მჯერა, რომ მაზიგ შეიცვლება. რა არის გასაკეთებელი, რა მომავალი ნაბიჯები რა არის? მოლიგეგი, შენ თვითონ წეღან თქვი, რომ მე რაღაც იდეები მაქვს, ხო? ყველა იდეები გაწუხა. აქ იდეები და ალბათ არის ამაზე საუბარი, მაგრამ გაგრძელებაზე არის საუბარი. გაგრძელებაზე არის საუბარი, ინტენსიური შეხვედრები გვექნება ჩვენ ამ კვირის განმავლობაში. შაბათს ამ კვირას დაგვირგვინდება ეს უყოლაფერი და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ძალიან დეტალურად შევმუშავებ ჩვენი მოქმედების გეგმას. მე ვფიქრობ, რომ ასე იქნება, ამის იმედი მაქვს, ხანაირად უბრალოდ უკან დასახევი გზა მოჭრილია, უკან ახლა არც სტალინგრადია და არც ლენინგრადი რა, მაგრამ ჩვენი ღირსება არის მას. ია პრაქტიკულად ყველა მედია საშუალება უერთდება ამ სოლიდარობის აქციას, შეიძლება ითქვას, ხო? კომუნიკაცი აღარ დარჩა, ანუ არის ეთყობა დადგა მართლაც მომენტი, როდესაც ვერთიანდებით, ესეთი კარგი მომენტი გვაქვს. თქვათ ესე, რომ გაერთიანების გზაზე ვართ. შემიძლია თქვა, რომ აქ გაერთიანდება ყველა მედია საშუალება. ეხლა რა თქმა უნდა, რუსთავი ორი არ გაერთიანდებოდა იმედი და ასე შემდეგ, ისიც ვისაც ვლაპარაკობ, მაგრამ პირადად მე მათ მედია საშუალებებად არ ვთქვი, ასე რომ თან გამომდინარე ეგ მედია რომ 100% იქნება. ძალიან დიდი მადლობა გია იაკობაშვილი, პორტალ 4G-ის დამფუძნებელი და სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენელი.